პარტიის დავალებით პოლიციამ წინასწარ დაახვედრა ადგილები რეგიონებიდან ქართული ოცნების დაქირავებულ მიკროავტობუსებს. ადგილობრივ მოსახლეობას კი საპარკინგო სივრცე მანქანებისთვის არ დარჩა. დედაქალაქი დღეს ფაქტობრივად ჩაკეტილი იყო. ვის მოუყარა თავი ხელისუფლებამ თბილისში? დიდი ნაწილი დასაქმებულია საჯარო სექტორში. საბიუჯეტო ორგანიზაციების თანამშრომლები მასობრივად წამოიყვანეს დედაქალაქში. ღარიბაშვილის, კობახიძის, წულუკიანისა და კალაძის მოსასმენად. გიორგი კიკაბიძე უფრო მეტს გვეტყვის დღევანდელი აქციის შესახებ. ქართულ მოცნებამ დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით საყოველთაო შობულება გამოაცხადა და დღეს მართლაც იყო ის ერთადერთი დღე, როდესაც ქართულ მოცნებამ სრული მობილიზება გამოაცხადა, მათ შორის საჯარო მოხელების ფობულას კამერამ გადაიღო. საჯარო მოხელები, მათ შორის დირექტორები, სკოლის პედაგოგები, ისინი მოემართებოდნენ ახალციხიდან მაგალითად დედაქალაქის მიმართულებით. ამ დროს კი ისინი, რა თქმა უნდა, უნდა ყოფილიყვნენ სამსახურებში და უწესით მათ უნდა შეესრულებინათ თავიანთი სამსახურეობრივი მოვალეობა. სწორედ აქედან გამომდინარე დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელები ქართულ ოცნებას ახსენებდნენ კანონს და ეუბნებოდნენ, რომ დაუშვებელია საჯარო მოხელეების ჩართვა პოლიტიკურ პროცესებში. და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, ფორმულას ინფორმაციით დღეს ქართული ოცნების თავმყრილობაზე იმყოფებოდნენ საუბნო კომისიის წარმომადგენლები, არდა წესით არჩევნებამდე 3 დღეა დარჩენილი და მათი ადგილი წესით სამსახურში უნდა ყოფილიყო. არჩევნების შედეგი უნდა დავასრულოთ. თქვენ პირველი სკოლის დირექტორი ხართ? შეგულებაში ვარ. მასწავლებლებით მიყავთ? არა. პირველ სკოლაში საარჩევნო პროცესი, საარჩევნო სასწავლო პროცესი გრძელდება სკოლაში? გრძელდება, მე შეგულებაში ვარ ერთი დღე. ჟუჟუნა გოგოლაური პირველი სკოლის დირექტორია ახალციხიდან. საგანმანათლებლო დაწესებულების ხელმძღვანელმა, რომელიც თითქმის მთელ დღეს მოსწავლეებთან და მასწავლებლებთან ატარებს პანდემიის მძიმე პირობებში ქართული ოცნების მასშტაბურ აქციაზე წასვლა ამჯობინა. თუმცა აქ უფრო საინტერესო სხვა რამაა. იმისათვის, რომ თემის პრობლემურობა კარგად ავინახოთ, კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი, რა წერია კანონში. საჯარო მოსამსახურეს უფლება არ აქვს თავისი სამსახურეობრივი მდგომარეობა პარტიული პოლიტიკური მიზნებისთვის ან და ინტერესებისათვის გამოიყენოს. საჯარო მოსამსახურეს ასევე უფლება არ აქვს სამუშაო საათებში ან სამსახურეობრივი უფლებამოსილების განხორციელებისას მონაწილეობა მიიღოს აგიტაციასა და წინასაარჩევნო კამპანიაში. ახალციხის სკოლის დირექტორი ერთადერთი საჯარო მოხელე არაა, ვინც ეს კანონი შეგნებულად დაარღვია ან აიძულეს რომ დაერღვია. სკოლის ხელმძღვანელებთან ერთად დედაქალაქში საგანგებო ჩამოვიდნენ საბიუჯეტო ორგანიზაციის სხვა თანამშრომლებიც, მათ შორის რაბათის ციხის დირექტორი და მელიორაციის სამსახურის უფროსი. მიდიხარ? არა, ისაკუთრებს საბიუჯეტო სადარმოები. აქტივი მიდის თბილისში ქართული ოცნების აქციაზე. მართლმა პარტიამ დედაქალაქსა და რეგიონებში საყოველთაო შებულება გამოაცხადა. სწორედ ამ მიზეზით იმართლებდნენ თავს და ამბობდნენ, რომ კანონი არ დაურღვევიათ. თუმცა მართლ პარტიას კანონი დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა კიდევ ერთხელ გაახსენეს. ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ საჯარო მოხელეებს ვერ აუკრძალავთ, ხო, საკუთარი პოლიტიკური სიმპათიების ან ანტიპათიების გამოხატვას, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს საჯარო სამსახურის და ბიუჯეტის ხარჯზე. როდის ხდება ეს ბიუჯეტის ხარჯზე, ხო? როცა ადამიანი სამსახურში უნდა იყოს და არის პოლიტიკურ აქტივობაში ჩართული. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები აქციაში საჯარო მოხელეების ჩართულობის მასშტაბებს შეისწავლიან. მესამე სექტორის ნაწილის ინფორმაციით, საჯარო მოხელეებს სამსახურიდან გაგდებით ემუქრებიან, თუკი პოლიტიკურ ღონისძიებებში მონაწილეობაზე უარს იტყვიან. ეს ხდება იძულებით, ფულის გადახდით და ასევე ამაში მონაწილეობას იღებენ ის ადამიანები, ვინც კონკრეტულად დღევანდელ დღეს უნდა იყვნენ საკუთარ სამსახურში და ემსახურონ ადგილზე ადგილობრივ მოსახლეობას. საინტერესოა, ის ადამიანები რა მიზეზით დღეს არ იმყოფებიან სამსახურში, რა თქონდა, ჩვენ ამ საკითხსაც შევისწავლით. სკოლის დირექტორებისა და მასწავლებლების გარდა აქციაზე საუბნო კომისიის თანამშრომლებიც იმყოფებოდნენ. ორგანიზაცია სამოქალაქო საარჩევნო კომისიის ერთ-ერთი დამფუძნებელი ფორმულას უყვება, რომ არჩევნებამდე 3 დღით ადრე წესით უბნებზე ბევრი საქმეა, თუმცა კომისიის წევრებმა ქართული ოცნების საგანგებო დავალება შეასრულეს და თავისუფლების მოედანზე გამოცხადნენ. აქ არ არის ერთი ტიპის დარღვევასთან საქმე, ეს არის კომპლექსური დარღვევა, მათ შორის დაწყებული ადმინისტრაციულიდან და დამთავრებული სისხლის სამართლის დანაშაულებამდე. საჯარო მოხელების ერთდღიანი შებულება უკვე დასრულებულია. საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებულების გარდა ხელისუფლებამ უხერხულ მდგომარეობაში დედაქალაქში მცხოვრები მოქალაქეების ჩააგდო. მთელი დღეა ცენტრალური ქუჩები პარალიზებულია. ძალიან მიჭირთ, აი გაგარინის მოედანზე მინდა წასო, ამდენ ხანია ველოდები და არ მოვიდა. სამუშაო დღეებში რომ თავრობა უქმნის მოძრაობას,
ხელს ეს არ არის განაცხადებული. ქართული ოცნების დამოკიდებულება საკუთარი მოქალაქეების მიმართ ამ ორი კადრითაც კარგად ჩანს. პირველ ნაწილში თქვენ უყურებთ კადრებს, როგორც ცდილობენ პოლიციელები ევაკუატორის დახმარებით ერთ-ერთი მოქალაქის ავტომობილის გაყვანას ტერიტორიიდან. ამ ადგილზე მალევე რეგიონიდან ჩამოსული სამარშრუტო ტაქსები გააჩერეს.